ასევე ნისა სურა 65 აიაჩი ფელა რაბბიკე ველა იუმინუნ ჰატა يحكموك فيما شجر بينهم ثم لا يجدون في أنفسهم حرجا مما قضيت ويسلموا تسليما. Ano pizza rom maramde mortsmunebi veriknebian vidre shen ar dagaqeneben msajulat imisa razets tviton utankhmoeben da vertankhdebian. ثم لا يجدون في أنفسهم خرجا مما قضيت ويسلموا تسليم. أنا شمدك شن رودسات مسجولة تجاك إنبي أم تماش. تا قدرت قوي تاو. أم قدرت قوي تيلي باس. إيه أرمي غبرم غولبشيم تسيرة دي سجوج مانوتسكي أركوندت. شمدك სრული მორჩილებით არ დაემორჩილებიან შენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, ისე რომ ცირედი საჭოჭმანოც კი არ გქონდეთ გულებში. ანუ მთლიანი მორჩილება რაზე? ბიმა ყადეითე, რაც შენ გადაწყვიტიო, ალლაჰ იბძანებს, რაც მე გადავწყვიტიო, არ წერია აიაში, რაც შენ გადაწყვიტე. აი მის მიმართ როგორი? ისე ზერელე მორჩილებაც კი არა. სირედი საჭოჭმანოც რომ არ ექნება გულში, ისეთი მტკიცე მორჩილებით თუ არ დაემორჩილებიან შენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, ფიცავ ეგენი მორწმუნეები არ იქნებიან. ალლაჰი იფიცება. ეს აიათი რა დროს ჩამოვიდა? ეს აიათი უკავშირდება ორი პიროვნების კამათს. ერთ-ერთი ვერსიით ერთი მუჰაჯირელი და მეორე ენსარელი ხურმის ბაღის მორწვის დროს ვერ შეთანხმდნენ. პირველი რომელს უნდა მოერწყო? ანუ წყლის არხი გაყავდათ და არხეს მიშვებული ყავდათ ხურმის ბაღებში. როდესაც ვერ შეთანხმდნენ და წაკამათდნენ, მივიდნენ ალლაჰის შუამავალთან. როგორც ზემოთ აეთში იყო, რამეს თუ უთანხმოება მოგიხდებათ, მიუტანეთ ის ალლაჰს და მის შუამავალს. მიუტანეს შუამავალს მათაც. ალლაჰის შუამავალმაც მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. მუჰაჯირის ბაღი იყო წყალთან მოშორებით. წყლის აუზი იყო, ანუ სადაც წვიმის წყალი გროვდებოდა. გუბე, რომელსაც შემდეგ არხს გაუხსნიდნენ და წყავდნენ. წყალთან პირველი ახლოს იყო ენსარელის ბაღი, მეორე იყო მუჰაჯირელის ბაღი. ენსარელი თუ მორწყავდა პირველი ბაღს, წყლის დონე აუში გუბეში დაიწევდა და მუჰაჯირელის ბაღთან აღარ მიაღწევდა. ხოლო თუ ჯერ მუჰაჯირელი მორწყავდა, ის ენსარელის ბაღი გუბესთან ახლოს იყო და იქ უკვე გადმოვიდოდა წყალი. ამიტომ ამის გათვალისწინებით შუამავალ ალეისალათუ ვასალამა უთხრა მუჰაჯირელს, რომ ჯერ შენ მორწყე და შემდეგ მეზობელს დაუტოვე. ენსარელმა, მუჰაჯირელი არის მექკედან ყურეიშელი ჩამოსული, ანუ შუამავალ ალეისალათუ ვასალამის თანაქალაქელი. შუამავალ ალეისალათუ ვასალამის ამავდროულად მუჰაჯირია. ენსარელი ეუბნება, რომ შენიანს დაუჭირე ხომ ხარიო შუამავალ ალეისალათუ ვასალამს? ანუ რწმენასთან ცოტა პრობლემა ჰქონდა ამ ადამიანს, როგორც ხედავთ. და შუამავალ ალეისალათუ ვასალამმა გაბრაზდა. ამ შემთხვევაზე, ამ მოვლენაზე ჩამოვიდა ეს აიათი, რომ არავითარ შემთხვევაში არ მოუხდება არც მუსლიმან მამაკაც და არც მორწმუნე დედაკაც, რომ რაიმე გადაწყვიტოს ალლაჰმა და მისმა შუამავალმა და მათ კიდევ სხვა რაიმე ალტერნატივა ეძიოს. ან კიდევ აიათის ჩამოვლინების
მეორე ვერსიაზე არის საუბარი. შესაძლებელია ამ ორიდან ერთ რომელიმეზე იყოს აიათი ჩამოსული, ანუ ორივეზე ერთდროულად შესაძლებელი. ორ მედინაში ორ პიროვნებას შორის მოხდება კამათი და მიდიან შუამავლა ალისერათუ ესელამთან ისე. შუამავლა ალისერათუ ესელამი ერთს გაამართლებს, მეორეს გაამტყუანებს. რა თქმა უნდა, შუამავლა ალისერათუ ესელამი უსამართლო გადაწყვეტილებას არავითარ შემთხვევაში არ მიიღებს. მისი გადაწყვეტილება ყოველთვის სამართლიანია. თუმცა, ვინც მტყუანი აღმოჩნდა, მისი გული არ დაჯერდა ამ გადაწყვეტილებას. და თქვა, მოდით, ომარ რადიალლაჰუ ანჰუთან მივიდეთ და მას ვკითხოთ. როდესაც მივიდნენ ომარ რადიალლაჰუ ანჰუთან და დაუძახეს და გამოიხედა სახლიდან, უთხრა ასეთი სიტუაცია აუხსნეს. თქვენ ალლაჰის შუამავალმა განაჩენი გამოგიტანათ, ანუ ტყვანი მართალი გაარჩია და ამის შემდეგ მის სიტყვას არ დაგმაყოფილით და ჩემთან მოხვედით, ხო? კი. მაშინ დამელოდეთ და მე გადავწყვიტო. შევიდა სახლში, აიღო ხმალი და გამოვიდა, რომელიც რომ უკმაყოფილო იყო შუამავლის გადაწყვეტილებით, იმას იქვე ისერი წააგდები. მეორემ შეშინებული გამოიქცა ალლაჰის შუამავლა ალისერათუ ესელამთან. შუამავალთან მივიდა და ომერმა ასე გააკეთა უთხრა. შუამავლა ალისერათუ ესელამმა თქვა, რომ არ ამგონია ომარმა მორწმუნეზე ხელი აიღოს. და ამ მოვლენაზე ჩამოევლინა აიათი, რომელიც უკვე ადასტურებდა, რომ იმ პიროვნებას გულში პრობლემა ჰქონდა იმანთან დაკავშირებით. და ომარ რადიალლაჰუ ანჰი ამ გადაწყვეტილებაში არ შემცდა. თუმცა ეს ამბავი, შუამავალ ალისელათუ ესელამის მიღებული ეს გადაწყვეტილება ყურანში არსად არ წერია. სუნნეთი თუ არა რიცხოვრობდა ეს ხალხი.